გრიბოედოვის 69 მეში ცხოვრების მოსახლეობა ეზოს კეთილმოწყობას ითხოვს. ადგილობრივთა განცხადებით, ყოველი გაწმენდებისას ეზოში წყლის დონე იმდენად იმატებს, რომ სადარბაზოების შესვლა შეუძლებელი ხდება. ძალიან საშიშ მდგომარეობაში ვართ აქ. ბავშვები ვერ გამოგიშვია. იმაში ეზოში წყალი დგება მუხლამდის. გაფუჭებულია ყველაფერი, კომუნიკაციის არხები, ლუქები, ყველა გავსებულია წყლებით და ამის დამატებით კიდევ კანალიზაციის ტრუბა გადახილი აქ და სუნით ეზოში ვიხჩვებით ყველა. წვიმის დროს კორპუსის ეზო მთლიანად იტბორება, წყალი სადარბაზოებში შემოდის, ბავშვები სკოლაში წაყვანა გვიჭირს, ხელისუფლება უყურადღებოდ გვექცევა, მიუხედავად იმისა, რომ კორპუსში ბევრი უსინათლო ცხოვრობს. კორპუსის ცხოვრებთა თქმით, ყოველი არჩევნების წინ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ ეზოს კეთილმოწყობას და კორპუსის მოწესრიგებას პირდებიან. თუმცა დანაპირების შესრულებას ადგილობრივები უშედეგოდ ელოდებიან. მათი განცხადებით, რამოდენიმე წლის წინ დაზიანებული სანიაღვრე არხი დღემდე ამორტიზირებულია. ძალიან დიდი წყალი დგება, ბავშვები ვერ მიდიან სკოლაში. აუცილებლად ხელით უნდა გადაიყვანო ან მანქანით ან რაღაცე. არ არის ისა რა ქვია, კომუნიკაციები გამართული არ არის. სახს საერთოდ არ აქცევენ ამ სახს ყურადღებას. არჩევნები იყო ამასენად, მოვიდნენ, დაკვირდნენ და საერთოდ არაფერი არ ის დაპირებად დარჩა. ფასადი ამ მდგომარეობაშია. ქეხედავთ რა მდგომარეობაში არის, როგორ არის. IP ბათუმის კორპუსში აცხადებენ, რომ წერილობითი სახით მათთვის ამხანაგობას არ მოუმართავს. არმაზ ვაშალომიძის თქმით, მომართვის შემთხვევაში შენობის გადახურვა დაიწყება. რაც შეეხება ეზოს კეთილმოწყობას, მერე ის წარმომადგენელთა განცხადებით, საპროექტო სამუშაოები შესაძლოა წელს დაიწყოს. კეთილმოწყობა კი მომავალი წლიდან. უნდა მოგმართონ და შესაბამისი დოკუმენტაციის წარმოდგენის შემდეგ გადაწყვეტ. გადაწყდება მისი ასე ვთქვათ, შეკეთება. Ну, რაც შეეხება ეზოს კეთილმოწყობას, ეზოს კომუნალური სისტემების დათვალიერება მოხდება, შესწავლილი იქნება არსებული მდგომარეობა, თუ რა მდგომარეობაშია კონკრეტულად სანიაღვრე საკანალიზაციო სისტემა და ამის შემდგომ დაიგეგმება ის ღონისძიებები, რაც არის მისი კეთილმოწყობისათვის საჭირო. გრიბოედოვის 69 ნომერში 15-მდე ოჯახი ცხოვრობს. აღნიშნული კორპუსის სპეციფიკური შენობა. იგი წლების წინ უსინათლოებისათვის აიგო, დღემდე მათი ნაწილი კორპუსში ცხოვრობს.